დღەمშვიდობის, მოგესალმებით. ეს შუა დღეა თქვენს ეკრანებზე. ნინო და ნელი მუშაობთ პირდაპირ ეთერში. დღەمშვიდობისა, მოგესალმებით. საინტერესო ამბებს ვიცებთ დღეს შუა დღეს. საზოგადოებრივ შემოწმებिति და ლიტერატურული ჟურნალი კა და გამოვიდა. მანამდე არსებობდა გაზეთის სახე და უკვე მეორე ნომერი ისულა მკითხველმა. ჩვენ გავაკეთებთ პრეზენტაციას ამ გამოცევის პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს შაკროჩი კვაიძე, რედაქტორი და თამარ ხოზრავანიძე პასუხისმგებელი დივანი. ა საქმეოდ ورცელია და როგორც ну ისე ძალიან დახვეწილი ფერადი ილუსტრაციებით 68 გვერდიანი ოპერატორს გთხოვთ რომ ჩვენს უფრო ახლოს ილუსტრაციებით მათ შორის კიocselt პირველ რიგში აი ამ მიწევას და საინტერესოა რატომ გახდა საჭირო გაზეთის ჟურნალად გარდაქცენა. ყავს თუ არა რეალური კითხველი და ვის ინტერესებს ემსახურება? Ну, საინტერესოა თუ კითხველი. აა გაზეთის გამოშვება 80-ე წელი, ჯერ კიდევ 1933 წელი ყოდაცხებული. მე მე მოდიოდა ლები ერთ პერიოდში შეჩერდა კიდეც, მაგრამ ა ისევ ახსდა მე რედაქტორად მე მომიწია 1900-დან 2011 წელს და იმის მე მეყვებით ამას დიდი 10 წელი შეგისრულდა და ახლობიტ ასე კი ვართ ერთ გაზეთის სახით გამოდიოდა, როგორ იცით, თშევლები არაფერადი. მე სპონსორი იყო. გამოდხანஸ் გამოდიოდა გაზეთის სახით. 10 წელს გამოდნობა შეეღონდა არაპერიოდულად. მოპერიოდულობისაც თოთაცოთა გაგვიჭirr და გარკვეული მომსახურებებისა და თქვენთვის ნუგვი მიზერების გამო და შემდეგ რო ასე ვთქვათ, ჩაბონყალივდით და მეწnablaთ ბათუმის სვოდასვას სტამბაში, უნივერსიტეტის სტამბაშიც დაგვიბეჭდია ვილში, სეზანში, კოლორში, თამარიონში და ახლა კი ამ ბლო პერიოდში 10 წელია უკვე ქედაში ჩმოყალიბდა ძალიან კარგი თანამედროვე პატარა მაგრამ ყოხდა სტამბა და აი იქ არის სამი სტლი უკვე მეორე ნომერი. პირველი ნომერი გასული წლის ბოლოს გამოვიდეთ და მეორე ნომერი თქვენ წინაშეა. ანუ სრულად ქედაში იქნება ჟურნალი. თავიდან ბოლოს ქედაში, ოღონდ ეთილამანის ახლა. ჩვენ პროგრამაში ვწდილობთ რომ ასეთ რამ ჩაგვიდოთ და ჩაბდეთ კიდეც. ა ყოფილიყო სრულიად საქართველოსი თუმცა გაგვიჭერდა ახლა ყველა საქართველოს ყველა გუცხეს პატარა რაიონის გაზეთი და პატარა რაიონის ჟურნალი ვერ მიჭნებდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში საცხედას თანთელაბთან და დედაქალაქთან თათმობა ქუთაისთან გავსგვე კავშირები და ჩვენ ამათუბგზანი ხოლე ისინი თავიანთ ისევ იმ ძველებულ რაიონის გაზეთებს ადგილობრივი მოსახლეობისთვის იყო ეს გაზეთი და ჟურნალი შესაბამისად გაცვლილი თუ স্টেবা მაგალითად თქვენს მუნიციპალიტეტს და სხვა მუნიციპალიტეტშიც იწევს ინტერესი თუ რა ხდება ქედაში. ქედაში ძალიან კარგი ამ ხდება. იმას кетვით ეს არის ქედა ლიდერი ასეთ დამარის ჩამოყალიბებული ორგანიზაცია რომელიც ძალიან კარგი საქმეებს აკეთებს დაそれに მისი დამსხურება და მისი მადლია რომ ქედაში გვაქვს ატარა ლამაზი ქოხთა სტამბა და აი უკვე ორი ნომერი გავაკეთეთ. ახლა რა აქვს მე кетვით პირველი ჭიგნი ქედის ანანუშენ სტაიბეც და არეულები ასე სათავედ ბიბლიოთეკაში მოხვდა თუნდაც სასაგანცალები და რაღაცები თავისთავად შედი იგვეწდებოდა. ვერე კი დააგდდა თამარ ხონძელიანის წვენი, თამარ ხონძელიანის წვენი პასუხისმგებელი იმდივანია და მისის ციგნიც იქ დაიბეჭდა საკმაოდ ასე ვთქვათ, წარმატებული ციგნი და ახლა მეორე ზე უმუშავო ორივე რა თქმა უნდა, თავად ავტორი მე ისე რედაქტორი და გვქნება რომ აქ არამარტო დაუშვათ своя რამები და ჟურნალები Roman nebiel exeb eseb nebismieri gamotsema sheiloba gagetes dabechtiti produktsii sakhit ro miwazodot aramatlo ketel aramit nebismier ketkhos khartani tamaris tsignis tsardgena meore nomershi da zalyan zaintereso tsignia ai dia tsudag dagas damtkhveva mokhta ra gangebis tsigniar da agegvili to choblebri damtkhveuli ani si asintere ga ket ძალიან საინტერესო ესე იგი ვახტანგ აბულაძის შემოქმედას დაეთმო თითქმისრულად ხო ვახტანგ აბულაძის ლექსებიც არის და შემი ლექსებიც არის მაგრამ ძირითადად მაინც ვთლირო ვახოს ლექსებია და რატომ ეს ძალიან ძალიან საინტერესო ესეთი ფაქიზი თემა ნამდვილად ფაქიზი თემა არის მაგრამ ვახტანგ აბულაძე ჩვენი მხリス ერთერთი ნამდვილად ვთლირო 31ე საუკუნის ლირიკოსი პოეტი იყო самцохарот იყო ძალიან კარგი ლექსები აქვს ახახობ გზავნیدم ელექსებს ტელეფონით და બોლს ვინახავდი ამას კრეპტი ვიწერდი მაგრამ બોლს მომეცა შანსი რომ ციგნად მეკცია და მე რომ მქონდა ჩემი ლექსებიც რაღაცები და უთე ერთmans და გამოვიდა პატარა ციგნი არ ველოდი ოჯახური სერიოზული ინტიმური აღარები ოჯახის წევრების გარდა ხოდა ძალიან ბეორმა ძალიან ბეორმა გამოთქვა სურვილი შეზენის სტილის მე ეს აკუთარი ინიციატივით გამოვეცი ფინანსები და ჩუკნიდი ყველას და ახლა იმ денმა მოითხოვადა იმ денის სუბილი გაჩნდა რომ იძულებული ვარ ახლა მეორე წიგნთან ერთად რამდენიმე წალი ესეც გავაკეთე იმიტომ რომცა აქვს ვიღაცას სურვილი რომ შენი ნააზრები და ნაცობვილაკი წაიკითხოს ამაზე ადამიანმა ვარი არ უნდა თქვა. ანდა თქვენ შვილიშვილებს მიუძღვნით ახლა როგორც შვილიშვილებს რეაქცია ქონდათ მათ რომ ბებიას უძღვნიდნენ აი ასეთ ფაქტის შემოქმედებას. ну ихла дедები რომელიც არი რომელიც არიან უკვე ხდებიან და უხარიათ татуилис მაგრამ патарებს ჯერ ყველა زي патара 10 წელს არის ჩემი შვილი შვილია უკვე 13 წლისაა ხო უკვე 13 წელსაა 13 წელი შეა და უკვე იციან цигнис фасиიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი да да разреება в koht миндиnaire амбезе то рахтеба кеде. Những re ambebi da sa kholovne protsesebze dartsunebulivar ikneba autsileblo chemokvedebiti protsesebi ratom aaridet taviam tu momdevno nomrebistvis momdevno nomrebistvis daziti magalita tagsulobda tavis funktsias zhden uprosva produkt tuli da uprosneli funktsia sheizhinoda dedaktis qolatsemsa da red kolegiis pelatsems es funktsia da egistra თქვენ ძალიან კარგი მერე თოლეკი აყყავს, ძალიან გამოსული ხალხი და რამუშევარია ამ დაწყარიეთ აქციებში, გაზეთ კოლმეურის შეაძრე გამოდიოდა, მეორე გაზეთი იმედი და იქიდანაც შეგれるი ხალხი. ხმებს მოიწყეთ, რა თქმა უნდა, ახალ გაზეთები რომლებას დიდი გამოსილება რა აქვს, მაგრამ საერთოდ ჩამოყალიბდი პენ როგორც კარგი ჟურნალისტები და როგორც კარგი შემოქმედი. ახალ გაზეთებს. თქვენ შეგიძლიათ მას ასე უპასუხოთ. журналс მე ვერ დავაқиცხები იმ хроნიკული реалобист асхавис ფუნქციას უფრო სწორედ гаზეც гаზეც რომ მქონდა და გააჩნდა журнал, мен журнал이야 да. Зогодад саকিতхави უნდა იყოს და ახლა დევანდელი შეჭუბებული პიროვნების ვითარებაში ჟურნალმა ცოტა მეტი ასე ვთქვა, რაღაც ხალისიც უნდა شیطانოს ისტორიასაც უნდა გადახედოს მკითხველმა მომავალსაც, ანუ მოს და წარსულში ხიდი გავდო დევანდელობით და ვცდილობ ეს გავაკეთო და როგორ გამოგვიო აგი რთქვენ და აგი მკითხველის საზოგადოებას. სხვა და შორეს რამე ახლა ამ თემაზე ჩამოვარდა თავბადე а მეორე журнал на განსაკუთრებულად დიდი გამოხმაურებაა და ხულობდან ზოთ იდან მათუმიდან ხეთიდან თავისთავად შეღადია სატელეფონო ზარები შეხო და სხვა საშველებების კომუნიკაციო საშველებებით მოვიდა რომ მოწები უმრავლესობა გვაქებს მაგრამ ვაგრძი კრიტიკებს რა შედი სამკრიტიკაში რა არის ჩვენს პატარა საიდუმლოცასგან და თქოს თა ინტერესის მიზნწევისა და ჩვენს მიერ საკითხის რეიტინგის დასადგენად, ეს პატარა эшმოგობის ჟურნალისტური эшმოგობის მიმოთი. განგებ დავშვით ერთის შეჯ まとめ. რომელიც ანა ვერ დაიიექტა. კითხვის შეძლობთ მხოლოდ ამის მიხედვით და აი ერეკება ზარი, რომ თქვენს მიერ დასახელებულ ავტორს და წიგნის სათაურში ორი დიდი განსხვავება. მიმზანდებიც საიდან რეკავთ ესა და ეს კაცი ვარ აქ ხომ და ალბათ ახალები. ახლა და მოთხარი თქვენ გერგუნით პრემია, თქვენ ეს განგება გავაკეთეთ. იმის დაიჯერებს თوارეს ჩემს სულეთია, მაგრამ იმის გარდა კიდევ ერთი ზარი იყო რომელიც ზუსტად ამ თემას ეხება. სპეციალურად და განგებ დაუშვით შეცდომა, რომ ერთი ავტორის ძილ სხვა ავტორის სახელი დავაწერეთ. აი, მე ფიქრობ, რომ ვიღაცამ ხო წაეკითხა, თანაც ერთ რამესაც გეთქვით კიდევ. რომ საპირველ ნომერს ვამუშავებდით, იქ ასეთი ფრაზა ჩავდეთ. ესე იგი, ბუ, შეიძლება მკითხველი არ იყოს და დღეს მკითხველი საერთოდ ის არის, ვინ წერს და ისეც იწერება. მაგრამ ჩვენი იმდენი ავტორები და იმდენი რეспондენტი მოვიზიდეთ რომ მათ مخصوصა გითხოთ სამოუტკვიცხელი პოლია. აი ამის თგამინოთ და ძირითადად კედელები არიან, ხო? თუმცა გადაწudით თბილისელებს, აქ არის ბტომანი თბილისიდან და არიან ასევე ემიგრანტებიც, ხო? აი ამ ნაწილზე რომ მოგვიყვეთ, ემიგრანტებიც არიან ასევე ქედიდან და ქედაში ყავთ ოჯახი და ტოვებული თუ ეს ზოგადად საქართველოს ადკი ვარია და ამ ზოგადად საქართველოს ადკი ვარია თლირომ ემიგრაცია დღეს ქართველებისათვის უდიდესი თკივილია და ყვავს ქედიდანაც ყვავს ემიგრაციაში წასულები ყვავს ჩაქვიდანაც და თვითონ ახლა ამ ჟურნალში უშუალოდ ამ ჟურნალში ერთი გერმანიიდან გვაქშ შესანიშნავი წერილია ერთი ერაყიდან არის ну, когда аинтересоват, учётებები ქონდა, გამოგვიგზავნეს. პირველი ნომრის გამოanesulfonyl შემდეგ გაუჩნდათ ეს ინტერესი, რომ დაბეჭდოთ. Раткомнда, зირთაат პირველი ნომრის შემდეგ, იმიტომ პირველ ნომერში არ გქონდია ემიგრანტების ძიღურები და ამ ნომერში გვაქვს ემიგრანტების ძიღურები და ფიქრობთ, რომ გავაგზავნოთ. Да, звісно. А, იმიტომ რომ მიზანი მიውთლი რა არის, უბრალოდ ნუ მოצდებიან შობული орფესვეებს. მერე <mere> emigrantebis posteps da setramevs ro k'itvlob ditden adguld saqvetia akhla 37 im periodis emigracias ada dgvan deli emigracias shuris ဒီကန်ဆွေဘာ ਕੀ არის დღეს ვიდეო თვალਿਤ უფრო შედარებით გამარტივებულია მაგრამ ემიგრაციას მაინც თავის ისევდა და ცრემლები აქვს მე ვთქვი რომ იმით ორი იგრძნობა ჩვენ გვაქვს ურთიერთობები და იგრძნობა ეს თავიანთი ისევდა და კი ვილებდა უბრალოდ ამ თემაზეა აქ დედის საფლავს როგორი რეფერება გერმანიიდან ჩვენი ნამოცაფარი აზატუნბაზე როცა საფლავებს პირველად ეს უბრალოდ ფიცხლაი შვილის ლიქსიდან არის გასარეთი აღებული და როცა ასეთებს ზედ ასეთ რუბდიカス მოკეთებ ხოლმე ასე რომ მე ვფიქრობ, რა კი თქვენ დაინტერესდით, თქვენ დაინტერესდით, მაგრამ ეს თქვენი საუბრებს რა არის ის ყოფითი პრობლემები, რაც ხედა შეაწუხებთ ადამიანებს, გაქვთ შესაძლებლობა გამოიყენოთ ეს ეთერი და ამაზე ისაუბრეთ. მოგესალმებით, მოგავსობთ ახლა ისეთი პერიოდია, ხათეოსის პროცესი დამთავრდა ქედაში, სოფლის მეურნეობა და საერთოდ სოფელი ჩვენი გაზეთისათვის და პირველსა ჩვენი ახალი ჟურნალისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული თემაა და ეს საკითხი შეიძლება ახალი ისეთი მიმართ საკითხი მოსახლეობისა მეერ გამოხატული ვთქვა რომ შარჟან მაგალითად სასოფლო-სამეურნეო ტექნიკური ინვენტარს შესაძენად უფრო მეტი თანხა იყო გამოყოფილი და ხარhtmა ქედელებმა თმა შორის პევრი ტრაქტორი თუ სხვა საცელავი თუ სხვა რაღაცა მიიღეს წელს ეს miserulata შეცილდა და ზოტათი გამოყოფილობა გამოთქვა მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი დროებითია და ეს ვინც ამას წყვეს დარწმუნდება რომ თუ lệch ზეღлауსაა უკვე, როგორც სხვა თემაზე გადავედით, ეხლა როცა უკვე ხარ უღელი აღარ არის და ისტორიის კუთხეება და დარჩა ამ ახალმა ტექნიკამ ძალიან დიდი ასოქთო შეღავათი მისცა მოსახლებას. მეც პირადად ახლა ფერმერები მე თვით ვიები თუ მაგრამ პატარა გამინდამო და მოსახლება მაქვს სოფელ ვაიოში იქიდან გახლა ვარ და ჩემი დასვენებას და ჩემი შრომას და ჩემი ცხოვრებას ძირითადად იქ არის. იქ დადებად და ეს გაზეთში იქნება მოსადება ჟურნალებში იქ გამდამზადდება აი ასე რომ, ასე რომ მე ჩემი თანამშრომლები და ჩემი მეზობლები დავარდი და ვურჩიო რომ და თქოვთი კიდევც რომ უფრო მეტად და გაჯიტი მუშაונה ხო ძალიან საფასურს შეбло პერიოდია ვაჟის პავლობა თავდება ისევ შესაწმლი იქნება ისევ მოსაფუწკნი ისევ 1000 რაღაც პროცედურები გასატარები და იმას ძმზე უკეთი ძია თოთო შენ ისაც გეტმით როცა სოფეში ვარ ყველაზე კარგი ჟურნალისტია მწერალი ვარ როცა მწერლებში ვარ ყველაზე კარგი მეურנה და დაუშავთ ისმის მეურნეობის ხო ეს შეიძლება ნიშნავ ბალანსი გაქვთ როგორც ვარ მაგრამ შეიძლება შედაში მცხოვრებ ქალებს რა აწוחეთ ახლა რამდენი ადაც მე ვიცნობ, მე წარმშობით ხოვდა მაგრამ ქედელები ძალიან მეორი მოყვასნაცა ქედაში არცხავრო ქედაში შეხოვაზე გითხარით როგორც ყველგან ქალებს აქვთ ძალიან ბევრი პრობლემა ჯერ ტრადიციショმა ჯერ ტრადიციების მსხვერპლიც არიან არ არსებობს ჩვენ მხარეს რო ქალი ისე იყოს როგორც მას უნდა და როგორც ეს აი თავისუფლების შოუა ქედაში არ შემოგვოქდა აა შეტატის შემსუბუქდა ახლა რო 70-იანი მე-20 საუკუნის 70-იან წლებისაგან განსხვავებით შემსუბუქდა თქვა თავისუფლების მეტი ხარის ხე აქვს აი თუნდაც ტექნიკის შესვლა მსოფელში გადაავისუფლა ფიზიკური შრომისგან მეტნაკლებად მაგრამ მაინც ძიმე ახალი შევედრი კალის უკაცევი თალები უკეთესად ერთმანეთს და საჭიროც არის და ყველაზე მთავარი ჩვენში მაინც ძდობა უპირველესია, უზენაესია და მე მგონი რომ ყველა ამ ძდერე მოწოდებულია იმისთვის რომ რაც შეიძლება მეტი და კარგი შვილი გასაკეთო სა სახელმწიფოს საზოგადოება სახელმწიფოს სახით რა შეუძლია დააკეთოს თიანი აჭარის ქალებისთვის იმისთვის რომ უფრო შემსგ ქდეს ყოფადა თავისუფლების ხარეს ხი დაიზარდოს იცი ახლა არის სხვა და სხვა პროგრამები არის გენდერული თავისუფლების პროგრამა არის სხვა და უსაიდის რაღაცები ຕარდება არის ქალებისთვის უკვე მეტნაკლებად გათვითცნობიერებული არიან და ხუმრობის ზოგჯერ უთქვამთ piracy-საუბრებში რომ მე ვიცი ნომერი 1 2 რა რა ვიციო? 113-ია. ასე დარეკავნო ვიცითო ასე. დახმარებისთვის, დახმარებისთვის, ხო. Ну, დაახლობით, ახლა ახლა ინტერნეტიზაცია არის, ტექნიკა შევიდა, რა თქმა უნდა, ამან დადებითი მოქმედა და ან ცვლილებები უნდა აისახოს ახალ თაობაზე, ხო, მომავალ თაობაზე. ანუ დედები რომლებიც ვერ შეძლეს ცვლილება, უნდა განაცდევინონ ეს ცვლილებები საკუთარ შვილებს იმისთვის რომ სანდათან შესუბუქდეს ხალის ძიმე ხედრი მთავში. ჩანს ეს ტენდენცია მაგალითად ის რომ არასრულწოვანი გოგონები აღარ ცხოვდებდნენ ისეთი ინტენსიობით როგორც ადრე ხდებდა. მეღარ აღარ ცხოვებენ ყოველ შემთხვევაში ის ახლა გულისტორს თვითონ ირჩევენ და იყო პერიოდი რო არ ეკითხებოდნენ. ანუ გოგოებმა მოიპოვეს მოიპოვეს ხო ეს გილოცავთ ძალიან დიდი მადლობა ქედა საზოგადოებრივ შემეცნებუცი და ლიტერატურული ჟურნალი უკვე მეორე ნომერი გამოვიდა და ჩვენი სტუმრები შაკროჩი კვაიძე რედაქტორი და თამარ ხაზრევანიძე პასუხისმგებელი დივანი შემდეგ ნომერს როდის როდის ამოვლოდოთ მადლობთ რომ ჩამოგაყარნეს მოკითხვა უჰ მადლობა თქვენ სამეწავლოს იმედი ახლ გაიყურებენ დაუბრუნდით კვაო პირდაპირ ეთერში амჯერად უკვე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სიახლში სადაც იურიდიული კინო კლუბი გაიხსნა. უფრო დეტალურად ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად იურიდიული კინო კლუბის წარმომადგენელი ციალა ქათამაძე და ლევან ჯაყელი იურიდიული ფაკულტეტის დეკანი. ა მადლობთ, რომ მოგბძანდით. მადლობთ მოწვეულთ. а первый риск заинтересово, эс сиахле э албат юридиული ფაკულტეტის სტუდენტებისთვის არის, ხო, მხოლოდ, თუ შეიძლება, რომ юридиული კინოკლუბის სიკეთეებით სხვა დაინტერესებულმა პირებმაც ისარგებლონ და შემდეგ უკვე რა არის. აა, მოგესალმებით, მოკლედ მოგიყვებით идеის შესახებ. მე მუშაობ ორგანიზაციამ თანაセкторში, რომლის რომელსაც ჰქონდა იდეა ბათუმის უნივერსიტეტში გახსნილიყო юридиული კინოკლუბი, რომლის მიზანი იყო საგანმანათლებლო პროცესში ფილმების და юридиული კინოფილმების გამოყენება ეს პრაქტიკა დანერგილიყო და USAID USAID პროლოგის მხარდაჭერით და ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული სოციალური მეცნიერებათა ფაკულტეტის მხარდაჭერით გავაკეთეთ განახორციელეთ ეს იდეა, რომლის მიზანი არის, ნუ პირველ რიგში ზოგადად მიზანია, რომ ზოგადად ფაკულტეტმა და საგანმანათლებლო პროცესმა დამატებითი ელემენტები გამოიყენოს საგანმანათლებლო პროცესში, ანუ გარდა კონკრეტული თეორიული საკითხებისა, პრაქტიკ კაშიც განახორციელონ სხვადასხვა ტიპის აა თემატიკაზე საუბარი ანუ პრაქტიკულად და აა ფილმებით გადაუწყიტეთ პირველი თქვა ერთ-ერთი მეთოდი შეავთავაზეთ და დაგვთავცენ მოკლედ ფაკულტეტის წარმომადგენლები და აა გადავწყვეტეთ, გახსნილიყო კინოკლუბი, აუდიტორია მოეწყო შესაბამისად, ინვენტარი, შესაბამისად აუდიო სისტემა, ტელევიზორი, თვითონ ოთახიც შესაბამისად მოეწყო და აა ერთერთი მიმართულება არის რომ თვითონ ახალგაზრდებ მაგანიხილონ, თუმცა ფაკულტეტის წამოვიდა უფრო საინტერესო იდეა და გადავწყვეტეთ რომ სამომავლოდ ერთერთი საგანი გახდეს ფილმების გამოቀენებით, სხვადასხვა იურიდიული თერმინების საკითხების განხილვა და ფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება, როცა რაღაცა ტიპის ეს Covid რეგულაციები დასრულდება და ნორმალური ჯანსაღი პროცესისა განმავლობაში პროცესი გაგრძელდება ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ფიქრობ ძალიან საინტერესო ერთ-ერთი ადგილი იქნება სტუდენტებისთვის საყარელი და ასევე ლექტორებისთვისაც საინტერესო. ესე იურისტის როლში შესვლა ადვილდება. კი მე ვენ რატომ არის ეს ან აპრობირებულია თუ არა მეთოდი ზოგადად საინტერესო და რატომ არის ვიდრე აი ეს სირომისეულად წავალ კი აი ამ საკითხზე პირველი რიგში მადლობთ მოწვევისთვის და საინტერესო მომენტი შევარჩიეთ აი ამ საკითხზე სამჯეროდ იმიტომ რომ ეს ეხლა ცეცხლება აბიტურიენტების მსადება ეროვნული გამოცდებისთვის ჩვენს შესაძლებელი дистанционном режиме ворд гадасули студентебтан асеткату უშუალო კომუნიკაციის ფუნნება არ გაგვაჩნია მათთან ინფორმაციის მიტანა პრობლემა თითონ ეს დისტანციური სწავლებაც როგორც აღმოჩნდა ის მოლოდინი რაც იყო არ აღმოჩნდა და ის მოლოდინი რომ პერსპექტივაში აი დისტანციური განათლება არის მომავალი განათლების ჩემი სუბიექტური აზრით არ გამართლა და ერთის ის კიოცავთ დიდი დიდი მადლობა თუმცა შეიძლება მოსალოდიც არ არის ის მოლოდინი მართლა ბევრსა უბროდნენ ბოლო პერიოდში დისტანციური განათლებაზე რომ სულ მალე გადავა ყველა აი დისტანციურ სწავლებაზე და შეიძლება hardware-ი პირდაპირ ბათუმიდან ისწავლონ და ასე შემდეგ ჩაусვლელათ hardware. რატომ არ გამართლა და დავეციეთ ტექნოლოგიულად და მაინც არ გამართდათ ტექნოლოგიაში. ტექნოლოგიები არ აღმოჩნდა ბოლომდე გამართული, რასაც ჩვენ ველოდებითა ჩვენ სპონტანურად მოგვიხდა აღნიშნულ საკითხებში გადაჭობა. მე არ თვითონ მორალურ-მენტალური პრობლემებიც არის და სხვა ბევრი ნიუანსი რომელზეც ახლ დღესაც საუბרו არის, თუმცა ძალიან საინტერესო თემაა და შეიძლება მოახდინოს ეს ეს ტიპის განათლება ზედამსოხედველობაზე, კინომ და რა ტიპის კინოზეა აქ საუბარი. აი ხлавე, აი გადავალ თანმიმდევრობით თუ შეიძლება თქვენი შემართვით, რომ თვითონ იურიდიული განათლება ძალიან სპეციფიკური განათლება და სახელმწიფოოს მე რეგულირებადი სპეციალობა. სახელმწიფოოს მე რეგულირებადი ნიშნავს, რომ მინიმალური სტანდარტები აქვს დაგენილი შესაბამის მარეგულირებელ ორგანოს იქ განსაზღვრულია მეთოდებიდან დაწებული კომპონენტებ ზე მისვლამდე შეფასების სისტემაზეც და ასე შემდეგ. და იქ, რა თქმა უნდა, ცოტა ეს სიურცეც დატოვებულია თავისუფალი შემოქმედებითი საკითხებისთვის და ის რომ იურიდიული განათლება იყო თავის დროზე ჩაკეტილი სფერო, ჩაკეტილი სიურცე, ნელ-ნელა ეს стереოტიპი ირღვევა, ის შეიძლება ფართოვდება და მივადექით იმ საკითხს, რომ უკვე აი საუნივერსიტეტო განათლებაშიც უולფრო ხშირად ხდება გარე რესურსების ინტერვენცია. gale რესურსები, აი ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციებიდან მოსული იდეა. და მე პირადად ძალიან მოტივირებული ვარ და ორიენტირებული ვარო ეს განათლება ხელმისაწვდომი იყოს არამარტო სტუდენტისთვის არამედ ისეთი დაინტერესებული სუბიექტებისთვისაც ვისაც დადებითი იმპულსები შეთანა შეუძლია თვითონ განათლების პროცესში. იმდენად იმდენად მოსაწვენი და მოსაბეზრებელი გახდა ბოლო პერიოდში განათლება სტუდენტებისთვის რომ აუდიტორია ნელ-ნელა ციარელდებოდა. აი ეს ტენდენცია ძალიან თვალში საჩემიცაც ამიგახდა აი პანდემიამ და ეპიდემიამ დაწებამდე მომენტისთვის ამა ჩვენ სტატისტიკურად განმიხილავდით, ვეძებდით მიზეზებს რაგაცებს და აი ინძულებამ კიビც კეთ პროგრესისკენ. პროგრესისკენ, კი, აი თვითონ გააზრება, მათდაც ნობიერება მათ და პასუხისმგებლობა მათ უნდა გვიბიძდო. მივიძგოს განვითარებისკენ და ასე თქვა, წინ, რომ მივიდიოდეთ, ��������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������� მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულს ბატონი ილია გუჩმანიძეს და სიალა ქათამიძეს მეგობრებს ხა ეხლა უკვე ჩვენს მეგობრებს მე სწორედ ამ სტუდენტების ჯგუფის კურატორი ვიყავი თუ ჩვენ ძდოს რაღაც ასე ვთქვა კოორდინაციას უწევდით განათლებას და აი მიხარია რომ ასეთი კურსდამთავრებულები ყავს იდეებით აღსავსე მოტივირებული რომ დამთავრების შემდეგ წარმატებული კარიერი შემდეგაც მათ არავიწყდებათ უნივერსიტეტი განათლება აიმიტომ რომ ძალიან გვიჭირს ხოლმე ჩვენ განსხვავებით ევროპული განათლებისგან კურსდამთავრებულისგან სითხბოს და მხარდაჭერის მიღება. როგორც წესი, როგორც გამთავრებენ, აი გული მწყდება, გულფელად გეუბნებით, მე თვითონ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ვარ და ძალიან მინდა რომ მე ვფლობდე დიპლომს, რომილთაც მინდა ვამოყობდე. ამიტომ მე ზეبي რაღაც წვრილი უნდა შევიტანო ამ საკნიშ. აი ეს მინდა გავაგებინო ჩვენ სტუდენტებს კურსდამთავრებულებს რომ იგი იმუნივერსიტეტის და და ეს არის ნეგატიურ კონტექსტში რაიქ არის არაფერს მოუტანს მათ მათ იმის დასავლათ რომ რაღაც ატრიალონ სხვადასხვა ბრუნვაში გასასწავლებელი მშობლიური რაღაც წვრილი მაინც უნდა შეითან და ეს არის ეს თავის უქმების უქმები მაგალითი არის თვალსაჩინო რომ მათ შეუძლიათ სერიოზული ასე ვთქვათ ხელშეწყობა გაუკეთონ და ბიზნესს ასასწავლებელს და ეს იდეაც კინოს შემოტანა განათლებაში, ну, ზოგადად ცნობილია უკვე მე-20 საუკუნე იდეა ფხატრული ნაწარმოებები, კინო ფილმები, თვითონ თუ გახედავთ ისტორიას, კინო ხელოვნების ისტორიას ნახავთ, რომ კინო თავის დროზე როგორც საგანმანათლებლო ინსტრუმენტი იყო. ცოტა არა, კარგად თუ ახლა ტიპის კინოზეა საუბარი, სანამ ხათოთ ჩვენი ძდომა და რესურსები. ანუ, არა, ეხლა მართალია მხატვრულ ფილმზე ამ წუთას აქცენტი გაკეთდება, მაგრამ დოკუმენტურ ფილმზეც არ ვიტყვი თუ არს, თუ კი ის სათანადო დიდაქტიკურ ელემენტებს შეიცავს და შეიტანს audiovis. კონკრეტული საკითხების განხილვისას აუცილებლად დაგჭირდება დოკუმენტური კინო და გამოგადგებათ ძალიან კარგი. ჩვენ დავზარალდით საბჭოური განათლების სისტემით, იმიტომ რომ საბჭოური დიпломები თხალખી, კარგი თეორიული, კარგი, რაღაც განათლებ მოძიオーდნენ, მაგრამ პრაქტიკული საქმიანობისს აბსოლუტურად მომზადებელი იყვნენ და დასაქმების ადგილზე როცა ხვდებოდნენ, მათ ხელახლა გამზადება სჭირდებოდათ, მხარდაჭერა რომ რეალურად პრაქტიკული ამოცანები გადაეწყვიტათ, უკვე დასაქმების ადგილას. ჩვენ 2002 წლიდან უკვე დაიწყეთ ამ პრობლემის დაძლევა და პრაქტიკის და თეორიის განათლების დაახლოება. უკვე მე მახსოვს სტუდენტი, რომელიც განცხადებას ვერ წერდა, ფორმა არ იყო და განცხადების эхલા ასეთი სტუდენტი აღარ ყავს. ეხლა პირიქით ეხლა ვთხოვთ რომ განცხადებებში უკან და წერტი ინდერი განცხადებები და ისე დასამუტებელი და მართლა სანიმუშო რაღაცეები წერება და განათლების ამ მეთოდებმა თავისი როლი შეასრულეს და ეს კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯია იურიდიული განათლებაში და ზოგადად კინო განათლებაში араხاليا ამ საკითხზე დიდი ხანია იყენებენ და იურიდიულ გან ფერკლის უნივერსიტეტიდან დაწყებული ამერიკული უნივერსიტეტი ინგლისის კოლეჯები ინტენსიურად ფლობენ ამ ტექნოლოგიებს და მეთოდებს ძალიან აპრობირებულია და გარდა იმისა რომ აკადემიურად საინტერესო და შინაარსობრივად გამართულია ის მიზيدველია და სტუდენტს აინტერესებს ფილმი. ეხლა ჩვენ ავსაუბრებთ ბლოკბასტერებზე და 액შენ ფილმებზე, რომელთაც ასეთ თემას შეიძლება გაქდეს, მისი აი სამართლებრივი მიტრუქები, ასე ვთქვა. მათი განხილვა, მე რე მითები კინოში, სამართლებრივი მითები კინოში, რეალობისგან განსხვავების ელემენტები, წევის სამართლებრივი წევის სტრატეგია, იურიდიული მიზნების ფაქტების იდენტიფიკაცია, კვალიფიკაცია და წევაქმედა დაგეგმვა. да თქვენ როგორ გააკეთები თავის თავის როლში ჩაყენება ну ეს აქტიური პროცესია მე არ ვამბობ რომ ჩვენ დაიწყებთ ა ეს მინდა ეს стереოტიპი მინდა დავამსხრიო და ყველამ გაიგოს რომ ჩვენ არ მოვახდენთ იქ დროისტა ამ ფორმატის ბოროტად გამოყენებას ბოროტად გამოყენება იმას ნიშნავს რომ არ დავსვათ ჩვენ ხალხს აი კინოს უყუროთ 3 საათი აი აუდიტორიაში და მე კიდევ 1.5 საათი და მე და ჯეკი და ხატეთ. ხო, აი მე მინდა რომ სწორად იქნას აღქმული ეს მეთოდი. ჩვენ გვექნება დავალება, ეს სილაბუსით გაიწერება, ამას ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ, თუ ამის საშუალება მომეცემა რაფორმატი ჩაჯდება საგანმანათლებლო პროგრამაში. აქ ლაპარაკი არა ფილმს ნახავენ. мои начинавын 간에 사즈그르바т роли 간에 사즈그르바т 다발레베비 키тва пасухи аудитория шукве фильмის ნახვის შემდეგ мовлен да цава тематиური მსჯელობა гаდანაწილებული როლებით супервайზერი ზედამხედველობით ანუ პროფესიონალ მასტავლებლის და э შეიძლება мохтес sva dasva gwarat მაგალითად სისხლის სამართლის პროცესი დავიღოთ აი ღებინ შესაბამის ფილმს სისხლის სამართლის პროცესი, საჯულები პროცესი, ადვოკატი პროცესი, მოსამართლე პროცესი, დაზარალებული მხარე პროცესი, დაინტერესებული მხარე პროცესი და ეს ექსპერტი პროცესი. და კონკრეტული кейსი, რომელიც დეტალურად არის ფილმში ჩაშლილი. მეთოდურად, თუნდაც სწორად განმეთოდურად, იმიტომ რომ ამან თუ ის unary arm exists სტუდენტს ამ ფილმის გამოყენების იდეა იკარგება, ეს გართობა კი არ არის. უბრალოდ გართობა, სასწავლო მიზნებისთვის. ეს არის ძირითადად ვირტი და აზრი ამ ფორმატის და მე ვფიქრობ რომ ეს ფორმატი მოიტანს აუდიტორიაში სტუდენტს მოიყვანს და ზოგადად ჩვენს უნივერსიტეტში ეს არ ახალია იმ გაგებით რომ როგორც ფილმების კინო კლუბი არის უნივერსიტეტში ხდება განხილვა მაგრამ ეს არის სხვაგვარი დროის და ის თავის თავსი დროის ცოტა კურიკულუმს გარე აქტიობა ანუ საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში გარეთ დაინტერესებული პირებისთვის ეხლა კი ჩვენ ნამდვილად პროგრამაში მოაქციეთ ეს ნახეთ ჯერ არ მოაქციეთ შემოვიდა იდეა მოვაწყოთ აუდიტორია განვათავსეთ იქ ვიზუალურად კარგი გარემო შევქმენით აი კინოთეატრის მსგავსი დიდი ტელევიზორი სად რომელი აუდიტორიაა მე 523-ში 523 აუტო შეგიძლიათ მოבძანდეთ დათავდეთ ან ყოველ დაინტერესებულ ხალხო წინასწარ დაგეგმილია მეპიდემიურ შეზღუდვების გამო თავისუფალი წდომა არ არის და გეგმიურად მუშაობთ გარემოც კარგია შეესასულელიც კარგია. ანუ ერთი სიტყვით არის ის ეფექტი, რომ მოდიხარ რაღაც საინტერესო. პოპკორნი გავქვით. პოპკორნზე ვიზიტუნეთ ალბათ უნივერსიტეტის აღებულებად ჩავწერთ ამ რეალობას. პოპკორნს პერეფისორს დაავალეთ, რომ წამოგეძნოთ. ხოდა აი ამის შემდეგ უკვე ჩვენ ვფიქრობთ ორი სამი ვერსია გვაქვს როგორ აღმოჩნდება ის საგანმანათლებლო პროგრამაში და ეს არ მოხდება ხვალზეგ და არაპროგნოზირებად მომავალში. ეხლა ეს მოხდება მომავალ სასწავლო წლის დაწყებამდე. საგანმანათლებლო პროგრამში ყველა ვარიანტი არქევიტის სასწავლო კურსის სახით მოხდება. იქნება ჩვენ ეხლა ვართ ეტაპზე რომ ვფიქრობთ ყველა იქნება მაგ კურსზე ეჭვი მაქვს. იქნება, მაგრამ ჩვენ რესურსები არ ვიცი როგორ გაწმდება. ამას იმგაგებით რომ არქევიტი კურსი იქნება ეს და студентам თვითონ და აირჩიოს აკარგარსებს valdebuleba ჩემი valdebuleba ეხლა არის გადავამზადოთ პროფესორ მასტავლებელი რომ აღნიშნულ კურს გაუძგეს პროფესიონალურად შეუფერხებლად და ადეკვატურად რომ ამ მეთოდმა გამოიღოს შედეგი და არ იყოს გასართობი а, как сказать, კიდევ ერთი დამატებითი სიხშირე. დავამატებ ერთ ნაწილს, რომ ასევე შესაძლებელია ზოგიერთი მიმარტულებით ლექტორებმა თავად მოახდინონ ინტეგრირება კონკრეტულ სასწავლო პროცესში და სილაბუსში, ფილმების ნაწილის ინტეგრირება, ამიტომო ჩვენ ამ იდეისა და პროექტის ფარგლებში მოვამზადეთ სახელმძღვანელო ლექტორებისთვის, როგორ უნდა გამოიყენონ ფილმები, кино, სასწავლო პროცესში და ნუ ამ ხელ документ детально рад организовали sakithebi filmebis chamonatuali konkretul sakithebezze magalitat khaltha mimartsalodoba poshta uplebebi siskhi samartlis protsesi da svadasva mimartulebi kho i vykhvenan mi pasuxet saganatselboa programis natsili rogorunda kraste sese anu ori mimartuleba rogots am etapistvis fikrobt nu universitet fikrobt pirovom rikshe ertiro arkhivitis agnis saanatsilshi daematos da meore tvakat лекטורებმა აღნიშნული სამღვანელოს თქვა კაცნობის შემდგომ მოახდინონ თავიანთი სილაბუსებში ინტეგრირება ამ კონკრეტული საკითხის და ასევე მესამე ვერსიაც არის რომ რაღაცა პერიოდულობית დაواد სტუდენტებმა განიხილონ ის ფილმები რომლებიც თქვა ამ საკითხებზია რომლებსაც სწავლობენ მიმდინარეობს თქვა ამ საკითხებზემშელობა და ეს ის შემდეგ ანუ მრავალ თвари არსი ამ იდეის შემოტანის უნივერსიტეტში იყოს რომ სტუდენტისტვის სტუდენტებისთვის უნივერსიტეტი გაიხსნას в Ц, саდაც თავიანთ ინტერესებს დაიკმაყოფილებენ. Ну, რა თქмаऊं და რაღაცა კონკრეტულად აკადემიურ ચარჩოს ის ბაზამ ზად არის. ხო. კი, და თანამშრომლობად თუ ეს არქევიტი საგანი დაემატება ამ მომავალი წლიდან რეალურად ამ გასწავლო პროცეს ჩვენი მონაცემებით ბათუმის უნივერსიტეტი იქნება პირველი, რომელიც ამ კონკრეტულ საგანს, ესე საგამოარჩეო ნაწილში მიიღებს. კი, არსებობს ილიას უნივერსიტეტში იურიდიული კინოკლუბი, სადაც ცოტა სხვა სპეციფიკა მოქმედებს, იქაც ძალიან საინტერესო მოდელია, როცა სტუდენტები თავად გეგმავენ, თავად يرჩევენ რაღაც სათავსს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ორივე ნაწილის ჩართულობა არამხოლოდ სტუდენტების, არამედ ლექტორების და თვითონ ადმინისტრაციის იქნება კაცილებიც საინტერესო ეფექტური. ნუ გვინდა რომ ჩადოთ ყოველ შემთხვევაში. თუ არა რაიმე გაトゥლა ეს რამდენად გაზრდის სტუდენტის შედეგიანობას, მოსწრებას, მის ინტეგრაციას იურიდიულ სამყაროში, არსებობს თუ არა რაიმე სახის კვლევა იმისთვის, რომ გამიჯნოდეს გართობა, კი არ გამიჯნოთ პირიქით, ეს არის გართობა შეიძლება იყოს, ან გასართობი მეთოდები შეიძლება იყოს, ძალიან ეფექტური იყოს საგანმანათლებლოის მიზანზე. დაიწყო საუბარი იმაზე და გავაგრძელებ რომ თვითონ ეს არ არის ახალი велосипеდი ის გამოგონების მცდელობა, რადგანაც ამიტომ გიჩვენეთ ალბათი, რომ უამრავი კვლევა და სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო უნივერსიტეტების საგანმანათლებლო პროგრამები არსებობს და კვლევები, რომლებიც გვიჩვენებენ, რომ ნიშნელოვანი, ოღონდ არ ამხოდეს, იმიტომ რომ სხვა მეთოდებიც არსებობს, როგორ შეიძლება სხვადასხვა საგანმანათლებლო კომპონენტის ინტეგრირება გასართობ შემეცნები სხვადასხვა საკითხებთან. ანუ ეს არის ერთ-ერთი საშუალება, რომ ვთქვათ, საინტერესო სასარგებლოსთან ვთქვათ შეეთავშდეს კონკრეტულ შემთხვევაში და, ну, ჩვენთან ვფიქრობ ძალიან რთული პერიოდი დაემთხვა ამ იდეის განხორციელებას, გამომდინარე იქიდან, რომ უამართავი რეგულაცია არსებობს უნივერსიტეტში და ვფიქრობ, რომ ორწლიანი რაღაცა წვეტი შემდეგ სტუდენტს თავიდან მოუწევს რაღაცა თან არსებონ მეორე კურსელები, რომლებიც ჯერ კიდევ არ ყופილან. ა უნივერსიტეტში და გვინდა რომ დავეხმაროთ რაღაცა ფიქრობ რომ ერთ-ერთი თქო დამხმარე იქნება ეს ინსტრუმენტი უნივერსიტეტის სტუდენტისტვის ახალი ურთიერთობის რაღაც ჩამოყალიბების და არის ყოველ და ყოველოდ გაცდენებზია რაღაცა სხვა ტიპის ურთიერთობებდა ორიენტირებული არამედ საინტერესო შეთავაზებების პაკეტიც გახვდეს უნივერსიტეტის სტუდენტებს მაგრამ მნიშვნელოვანია ის რომ ამ ფილმებში შევიტყვე ყველაზე მთავარი რაც მოხდება რომანტიზმი და პროფესიონალიზმი გამიჯნება ერთმანეთისგან იმიტომ რომ არა ნახეთ ის ზოგიერთი წარმოუდგენია ეს იურიდიული პროფესია, ცოტა რომანტიკულ პროფესია და ესე ვთქვათ. რატომ არ არსებობს ასეთი ახმა? რატო, რატო სტუდენტს ეს გონია, გარდა იმისა, რომ მატერიალტიკა უბრალოდ თავის რეალიზების ერთ-ერთი ის არის. სასიამოვნო მიმართულება, მაგრამ რეალურად ფილმებში რაც ჩანს, ასე კარგად ძალიან მძიმე შრომის შედეგია და როცა სტუდენტია, როცა როცა ხედავენ რომ ამ ყველაფერს, ამ ვიზუალური ეფექტს უკან უდგას მრავალ საათიანი შრომა, თავდაუზოგავი მიგნებები კვალიფიკაციები და შერცხვენ არავის არ უნდა იმიტომ რომ არასწორად როცა შეაფასებს ამართლებრივ ფაქტს და ოპონენტი მოგიგებს ადვოკატი გეუბნება რომ თქვენ აბსურდს ლაპარაკობთ ანუ ოპონენტი მხარე და შენ გამოგეპარა ეს უკვე პროტესტი ხო პროტესტი ეს ყველაფერი უკვე ცოტა სხვაგვარი წნეხის და სხვა რაღაცის საფუძველი ხდება ამიტომ ეს უნდა მოხდეს სწორედ სასწავლო გარემოში უშავთ ხო გარემოში მიიღებენ იმ გამოცდილებას რომ შესაძლოა შემდეგ უკვე პროფესიული საქმიანობისას გამოიყენებენ იმას ასამართლებლო პროცესის დროს თუ სხვა ვიდეო კრიტიკული პროცესების, სიტყვის მომზადება, სამართლებრივი დასაბუთება, ოპონირება, კრიტიკა, არგუმენტირება, ფაქტის სწორი გამოყენება საჭირო დრო, სამართლის ნორმასთან მისადაგება. ეს ყველაფერი მთელი პროცესი, საინტერესო პრეცედენტები ალბეთ ფილმებში განსაკუთრებით საინტერესო ფილმს არ შევიტანთ ხო? ფაქტი არ არის. განსაკუთრებით საინტერესო საქმეები ხდება ხოლმე კარგ სცენარებში. აი, თუნდაც ერთ დავა ამატებ საიტულთა ახალია საქართველოსში რამოდენიმე წელია და ინერგა და მეეჭვება რომ სტუდენტებს კონდეთ შესაძლებლობა ამ პროცესებზე დაასწრებს და აა ფილმები მოგცემ საშუალებას რომ რაღაცა დეტალები სტუდენტებს ვაჩვენოთ თქვა მანამ სანამ შეიძლება მოხდნენ იმ პროცესია ადვოკატების და ნაფისსაძულებს გुलिस ხომ ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი საინტერესო ხატრული და დოკუმენტური ფილმია ნაფისსაძულებთან დაკავშირებით და ვფიქრობ ამ თაილსიდან საინტერესო ზოგადად გამოცდილების გაზიარებისთვისაც კარგი, ამიტომო ქართული კანონმდებლობა და ამერიკული ფირმის შეთანხმება ცოტა რთულია, ამიტომ ქართული ფილმიც უნდა ნახოთ. იქ ხო, შეადარო შეერესო სამართალს. ხო, შეダーებિતობისთვის თავი დაინახავინ იქ როგორი ხდება, აქ და ეს ერთგვარი შეダーებითი ანალიზის უნარის გამომუშავებაც იქნება და Ход. დიდი მადლობა. წარმოდაებებს გისურვებთ ძალიან საინტერესო სიახლეთ მოსულხართ დღეს ჩვენთან. მადლობთ ამ შესაძლებლობისთვის რომ აი ესეთი ინფორმაციის მიწოდების ჩვენ გვქონდა პრეზენტაცია, სამწუხაროდ ბევრი ვერ მოიწვიეთ, უფრო გავაშუქებდით უფრო ეფექტურად და ასე თქვა პომპეზურად, თუმცა გვიქნებ ალბათ იმ შესაძლებლობა, რომ ცალკეული სეანსებზე მოიწვევით ტელევიზიасაც და ერთობლივად რაღაცნაირად გავაჩვენოთ. ეს შედეგის ესეთი ეფექტს დაдает, რაც იმ შოუებს. შეიძლება ტელევიზიო პროგრამაც კი მომზადდეს, თვეში ერთხელ ძალიან საინტერესო განხილვა, ვიცი რაღაც იდეების, მაინც განვითარების სტადიაზეა ზოგი. რატომაც არა. დიდი მადლობა თქვენი. მადლობა ციალკათამიძე ლევენ ჯაყელი და ჩვენ ირინე ტორონჯაზის გამოფენის სამზადებამ, იმ დინარეებს ახლა ბათუმის ხელოვნების მუზეუმში გამოფენას ქუია доминанта 17-დან 27 იმისის ჩატulit გაგრძელდება. ლინდა მესხიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. ლინდა გამარჯობა. რას მოიცავს ეს გამოფენა? მზად არის უკვე ექსპოზიცია. გამარჯობა, შუადღემ შვიდობისა. დიახ, ჩვენ ახლართ ხელოვნების მუზეუმის ცირეკალერიაში დღეს 4 საათ წელს გაიხსნება ირინა ტორონჯაძის პერსონალური გამოფენა. მე ოპერატორს ვთხოვრომ გვაჩვენოს ნამუშევრები და მოგიყვებით რა არის გამოფენილი. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი არის მხატვრის ბოლო ორი წლის მანძილზე შეສრულებული გრაფიკული ნამუშევრები. პროექტი მცხარი დამჭერია აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტრო ბა გამოფენა 28 ივნისამდე გაგრძელდება და ნებისმიერ მსურველ შეიძლება მოვიდეს და ათვალიეროს გამოფენა. ჩვენ ახლა შევეცდებით, რომ ის მინიმალური ნამუშევრები განჩენოთ, რასაც შევძლებთ, რომ ვაჩვენოთ დააჩვენოთ ჩვენს მაყურებლებს, განრჩენი კი აუცილებლად, ვისაც სურვილი შეთხოვე შეიძლება მოხვიდეთ განბეორდები ხელოვნების მუზეუმის მცირე галеრეაში და დაათვალიეროთ ირინა ტორენჯაძის მართლაც ჩემიაზრით ძალიან საინტერესო და ამ ესეთი ლამაზი ნამუშევრები, რომელიც აქ უხვად არის გამოფენილი. შეგახსენებთ, რომ 4 საათზე გაიხსნება გამოფენა ხელოვნების მუზეუმის მცი სერე галеრეაში თქვენ ახლა კადრში ირინას ნამუშევრებს ხედავთ. აქ არის ათობით ნამუშევარი გამოფენილი. ეს ნამუშევრები ორი წлис ბოლო ორი წлисამდე არის შეストრულებული და ნებისმიერ მსურველს, ვისაც აქვს სურვილი, რომ დაათვალიეროს ირინა ტორონჯაძის გამოფენა დომინანტა პერსონალური გამოფენა, შეგიძლიათ მობრძანდეთ და დაათვალიეროთ დღეს 4 საათიდან 28 ივნისამდე. აი ახლა თქვენ ხედავთ კადრში ირინას სამუშევრებს. ესე იგი ესე იგი, აა, განმეორდები და გეტყვით რომ დღეს 4 საათიზე არის გამოფენა ხელოვნების მუზეუმის მცირე галеრეაში, ნებისმიერ მსურველს შეგიძლიათ მობრძანდეთ და დაათვალიეროთ. ეს არის მოკლე ანონსი და მიმოხილვა ამ გამოფენის այ մართლაც ძალიან კარგი და საინტერესო նામუშევრები არის գրաֆիկაში შესრულებული մართლაც ძალიან კარგი նામუშევრები არის შესრულებული អ៊ីրինաս միեր խолоդիս խադարչենիա ամ գამოფენած რომ նახველები მოвидնեն լինդ ავտորтен გასაუბრება არის შესაძლებელი სამწუხაროდ ავტორთან გასაუბრება არ არის შესაძლებელი ამ ეტაპზე. აა და ჩვენ ვაკეთებთ მოკლე მიმოხილვას, აი ვათვალიერებთ ხა. აა ის ემზადება აა გამოფენის გახსნისთვის. აა მისთვის, როგორც ჩვენი არ არის ეს პირველი პერსონალური გამოფენა, მ ნუ სამწუხაროდ ეხლა არ შეგვიძლია ჩვენ ავტორს გავესაუბროთ, თუმცა ატმოსოს სტუმრებს ავტორი უკვე აქ და ხვდებათ. ეს არის მოკლე მიმოხილვა. დრო მითხარი ლინდა, რომ საათზე უნდა მოვიდნენ სტუმრები და დაგემშვიდობებით. დღეს 4 საათიდან გაიხსნება გამოფენა, აქ იქნება ავტორიც ამ გამოფენის Ирина Торონჯაძე, ამიტომ ნებისმიერ მსურველ შეუძლია მოვიდეს გამოფენაზე. მადლობა ლინდა მადლობა 린다 მესხიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, შეიპარა გამოფენის გახსნამდე საექსპოზიციო სივრცეში და ის შევიჭレ დაავათვლიერად უფრო უშუალო კონტაქტისტვის შემოქმედებასთან და ავტორთან კი 4 საათზე შეგვიძლია ვიზრუნოთ საკუთარი ცამოვნებისთვის ესთეტიური და განვაგრძობთ გამოშვებას ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეთ ესპანის ჩაობის მალე 유네스코ს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი შეიძენს იზოლდა მაჭუტაძე გვყავს სტუმრად გმადლობთ ა თქვენ იზოლდა რომ მოგბძანდით. რას ნიშნავს ეს სტატუსი დაცული ტერიტორიისთვის და ქ quyềnისთვის. ამ მოგესალმები, მე მისალმებით ქართელემაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მინდა თავდა თავდა პირველად გავაკეთო ესეთი განმარტება, რომ მშობლებუნებრივი მეემკდრობის ნუსხის ნომინაციაზე ესპანის ტორფნარის გარდა წარდგენილი არის. თვითონ ნომინაციას ქვია კოხეთის ყაები და ჭარტენიანები, ეს ის ქობულეთის dataSource-ის პანისეთორფნარი, ყოხეთშერუნული პარკი და კინტრიში ტიराला. ან კონკურენტები ხართ ამ შემთხვევაში? არა, ერთთილიანი ნომინაცია. აა თავი და პირველად დაიწყებთ თუ როგორ დაიწყო და არ მინდა აი ცთი მინდა რომ თავდა პირველად იყო წარდგენილი 유네스코ში მსოფლიო ბუნებრივი ნაკრძოების ნუსხისათვის ტყეები 콜ხეთის და მინდა გავხსენო ბატონი ნუგზარ ზაზენაშვილი რომელმაც პირველად წარადგინა ეს ნომინაცია ის განაიცवला м эс иყო м 2002 წელი და მაგრამ არ იყო ისეთი ძლიერი კონხეთის წაები და შემდეგ ზუსტად ესპანნი გახდა და შემდეგ კონხეთსერუნული პარკის სტორფნარები ჩვენი კლუბებიდან გამድንარე რომ გაძლიერდა ეს ნომინაცია და უკვე ამ ის სა საუკვე ველოდებით ამ ნომინაციას. ყველაზე ძნელი კულტურული მოკრძალობა რომ დაウンტკიცოს იუნესკოს ის ადვილია, მაგრამ ბუნებრივი მემკვიდრეობისათვის აუცილებელი არის ზუსტი სამეცნიერო კლუბები, რომლითაც დაウンტკიცებ იუნესკოს, თემ ცოფიოს, რომ ზგავს ეკოსისტემები არ და არ არის. ის კულტურულ მემკვიდრეობას კონკრეტულ ტ ანუ რისაფუძველზე შეიძლება რომ მენიჭოს. კულტურული არ არის, ეს არის ბუნებრივი მემკვიდრეობა. ეს იქნება პირველი უნიკალური ზღaszgas-ის ალბეთე ანუ ოცლებელია სამეცნიერო დოკუმენტით გემა სამეცნიერო კვლევების საფუძველზე არის ამოდენივე კრიტერიუმი მაგრამ ყოველ ზნელი არის რომ დაუმტკიცო 유네스코ს რომ ეს არ სოფლო ღირებულებისა არის მეცხრე და მეათე კრიტერიუმი ანუ ეს მეცხრე გახლთ რომ მართლმ სოფლო უნიკალური კვლევები თუ და იყოს დაუმტკიცებელი ზუსტი კვლევები დიახ გვსი რომ არცად არის და მეათე რომ ეს ცოცხალი ეკოსისტემა ეს ორივე გვაქვს ანუ დელამპირობა საკმაოდ რატომ არის რთული ცოცხალი ეკოსისტემის კრიტერიუმის დამტკიცება? იმიტომ რომ არის ეკოსისტემები, რომელიც ანუ თვითონ аутоოფნერებში ტორფნის არმოქმნის პროცესი, თვითონ ეკოსისტემის ჩამოყალიბების პროცესი ანუ ჩარევას აქვს, არა, ხესაც მიმდინარეობს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაზე სასამონო არის ის რომ უკვე ამ აგზანდებოდნენ გარმოს სოფლიოს ბუნების დაცვის კავშირიდან, IUCN-დან ექსპერტები და მათაღიარეს ეს მეცდემეათი კრიტერიუმი. და უკვე ველოდებით ივლისში ამ ნომინაციას ექნება ან როგორც თქვი პირველი სოფლობუნებრივი მეკეთრეობის უბანი საქართველოში. და расundaylodot amis shemde. Amis shemde, <inaudible> p'irvali p'irvali rite mida didi madloba gadoukhado da ts'u territor'ebis saagentos p'irval rikshi ა მერ მართლა სააღმოყრა დღის გვა აქვს ესერ დაცვის ტერიტორიების კეილი საქართველოსი და ასევე ჩემს უნივერსიტეტს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტს რომ არა მათი თანადგომა ძალიან დიდი 2016 18 წელს როდესაც უნივერსიტეტი ანუ ეს ყო პირველი შემთხვევა როდესაც რომელიმე უნივერსიტეტმა მიიღო მონაწილეობა და შეასრულა ა მეჯვენetis გეგმა, ესე იგი კანონი, თუ როგორ უნდა მოხდეს მართვა ყოხეთისეროვნული პარკისა და ხობულეც დაცული ტერიტორიებისა, ეს და ამ პერიოდს დამთხვა ყველა ფერი ჩვენი ვიზიტი გერმანიაში მიხეჟუკოვის შეხედა და იქ მოხტა, იქ გადაწყდა ის რომ ან ჩვენ მოგემზადებინა სასტრაფო 60 დოსია, დოკუმენტი და გაგზავნილიყო ის ა უნესკოში რატომაც სას Strafo. ანუ იმით რომ მან იყო რაღაც ბრიტანეთში რომელიც რაღაცა ორფნარი და წარგენილიყო, მაგრამ ეს არ იყო ისეთი მეც აკადემიათა კრიტერიუმს არაკმაყოფილებდა და ცოტა ხალი ტერიტორიები ცოტა გვაქვს დედამიწაზე უკვე აი ეს. დიახ, აი ფორმათა წარმოქმნის პროცესი რო დღესაც ხდებოდა შეიძლება მომავალში კიდე რაღაცა უზრებას ველოდოთ. რა არის ესეთი ეკოსისტემები, ამიტომ ჩვენ შესაძაც ძალიან ბევრი სამიზნე როყვა შესრულდა. ჩვენი უნივერსიტეტის უცხოელი, უნივერსიტეტის სტუდენტების საბაკალავროსა, მაგისტროს, აドკტორის შრომა და რაღაც სამიზნე როყების უშრედი წყარვა, 괜ი არ აი რაღაც მორჩა და დამთავრდა, მაგრამ რაღაც ახალი და სულ ახალი, რაღაც ინდერელას სინდრომი შევადარეთ, რაღაც უცნობი რაღაც კონკიანე კი კიშა და ანუ არავين არ იცი კიდე შეიძლება რაღაც მომავაში კიდე რაღაც დიდი сюრપ્રესი ველოდოთ იმიტომ რომ საოცრებები ხდება თქვენთან ხილული ე და თან ამათ ამ ეკოსისტემებს მისალო გადა იმ სარაფლე უნიკალური ძალიან დიდი დროს თამაშობენ გლობალური გარემოს დაცვითი ღირებულება გააჩნია, როგორც არის ჩვენთან კოლხეთის ეს თბილი, ბილი კლიმატი, რომ ეს ტურნერებიდან გამომდინარეა. ამ უნიკალური ეკოსისტემების ჩამოყალიბებას ხელი შეუწყო კოლხეთის გეოლოგიურ წარსულმა. пускавси геологиური царсулит ისია და შემდეგ ай, роდესაც უკვე აქ კავკასიონი, დიდი კავკასიონი, მცირე კავკასიონი და ზღვა. ესეთი რაღაც სამკუთხედია, რეფუგიუმი, თავშე საფარი. აკვარიუმით. კი, კი, აი ესეთი რაღაც, ანუ ჩახუტებული ყავს ეს ეკოსისტემები, ეს უნიკალური ам геოლოგიამ განსაკუთრებული კოლხური კლიმატი შექმნა. ეს არის субтроპიკული, ეს არის კოლხური და შემდეგ ამ геოლოგიამ კლიმატმა ჩამოყალიბა ეს торфяერები, რომელიც торфან კლიმატმა წარმოქმნა торфяერები, მაგრამ დღეს торфяერები განაგებს ჩვენს კლიმატს, იმიტომ რომ, роდესაც იყავარ, მაგრამ შეჭჭтап ერევჩი იყო, დაშროება, აცვა, ეს შეცვლის მენტალიტეტს, ან რომ არის კიდე დღე საშიშროება მელიორაციული პროექტებისა, ეს დაუშვებელია, ან ყოველთვის სტატუსი დაიცავთ კონკრეტულად. აი არსებობს а кад ним статс совт меорноми სამინისტროს აქვს მელორაციის პროექტი პროგრამა ანუ არხების გაყვანა რომთაც ხდებოდა დაშრობა და ტორფის მოpavება ეს იყო დაუშვებელი და ამან ძალიან დიდი ზიანი მიაყენა თუნდაც 말არია რომ იყო ჩვენთან გავრცელებული ეს ესტ імპერიოციო იმ თხოვ რაც საბჭოთა პერიოდზეა ეს საბჭოთა პერიოდი ოდესაც აი ორფის მოპოვება ხტებოდა, ტყეში შეხებოდა და იძებებოდა საზღوارგარე ზუსტად მაგ პერიოდს ეს დაირღვა ეკოსისტემა, ეს ის მოკლე პერიოდი იყო, როდესაც 말არია იყო და მე anu ყოლა ეს ნომინაცია უკვე როდესაც გვექნება ეს არის სამაqo და უნდა შეიცვლება რა თქმა უნდა მენტალობა, რომ ეს ღირებულია, რომ асеве гидрологический режимші оннацелоебен ისინი теро თვითონ ამ ორწნარების არმოქმნელი ხავსის ფაგნუმი მასაც დიდ რაოდენობის წყლის შეწავის უნარი გააჩნია ან დატბორიისაგან ხავსია როგორც ვიცი იყენებდნენ омში კი ანუ ხო როგორც ანტისეპტიკი და ისა და დიახ ანუ ძალიან ძალიან Წორი ფუნქციაა და ვეძებდი და გავიგერო თქვენთან არის თუმცა თქვენ ამდა ვერ ჩავომიგწებია შეიძლება да ძალიან беври там შეიძლება і цей проектів гахурціелебас, რომელიც а як то вкад ікнеба дацулі, ратконда ЮНЕСКО дайцес, магра куак самецьнере квлевеби, рамиденет შეიძლება і цей проектები гахурціелдес миндебарет укам омиджнавет, რომელიც економіку ор да і цей моге басим мицетс регион Колхец, ра щейцлеба, а маркетинг ეს ნახოთ, დიახ, ეს არის, ანუ ისევ ვუგrundებ იმ სუბიექტთა პერიოდის გაყვანილა, აი რაღაც სადრენეჟი არხები და ან დრენირებული თორფალი და გაჩეხილი ტყე, შეიძლება მათი აღდგენა ისევ იმ სახეობებით, ამას ქვია ჭარბწლიან გამომსთენ შეგუებული შახშმერნეობის, დარგების განვითარება შეიძლება იყოს პრინჯი, არა, არა, პრინჯი არა, ვიდეალი არა, ეს ალერ ჩვენი კულტურა ისიც დანაშაული იყო, რომ შემოიტანის, იმტანე ჩვენი კოლხეთის ფლორისგანუმადგენლები, როგორც ალეილი, ლაკაში, ამისგან შეიძლება მოშენება შეიძლება ამ ტერიტორიებზე და ეს გამოიყენება შახშნებლო მასალა, დეკორაციებში, ასევე საწვავი პალეტები, ბრიკეტები, აი სამკურნალო მცენარეები და თვითონ ხავსის მუშენება, პანტეცია, რომელიც ყველაზე ძვირადღირებული орキდეები ამ სპაგნუმის კარში ვერ ხარობენ, შეიძლება თვითონ ბიზნესი საქწარმოება, თვითონ სპაგნუმის მუშენება, იმიტომ რომ ეს ევროპაში ამოცურული აი ეს მარაგი შეიძლება მოხდეს ექსპორტი ან ჩვენი კონხეთიდან ამ ам ძალიან ძვირი ღისთან სხვა ფასებშია შესაძლებელი. კი, ანუ აი ხა მაღაზიაში უშავდოდა დაავადგინა თვითღირებულება და ფასი. კი, ძვირი იქნება. მაგრამ ვნახეთ ჩვენ ვიცით რომ ანუ არის თენს ევროპაში ამოწურულია მარა გი ამ საფხობების ეს ფაგნუმისა так ყველა гоне го кліматиდან გამოდგინარე რომ япат გავაკეთეთ ძალიან კარგია რომ ამ შემთხვევაში 유네스코 სტატუსი დაიიცავს ტერიტორიას რომ ეკონომიკურ მასარგებელმა არ დააზიანოს ეს შეიძლება ინფრასტრუქტურას ხო აი ეს ინტერესო ურიგის ანუ ეკოლოგიური შეიძლება თუ არა შეიძლება იქნება თუ არა ახალი ინფრასტრუქტურა პარალელში რა თქმა უნდა ის აუცილებელია და ჩვენ როდესაც მუშაობდით მარტვის გეგმაზე მენეჯმენტის გეგმაზე ოხეთისა და კაბულეთის ჩრდილო ტერიტორიებისა იქ აუცილებელია რომ ინფრასტრუქტურა შეიქმნას ისეთი შეხამებული კოლხურ კოლხური ტიპის იყოს რაღაც ანუ хи зубрало ძალიან და ამას ეხამიდა მთქვა რომ ამ როდესაც გექნება კაი უნესკოსთვის ეს ცნობილია. ჩვენ დაvastari, ანუ ბუნებრივი ممკუდრეობა უფრო ადრეგვე იქნება, მაგრამ ქолხეთი, ეს ქолხეთი არის, ვიცით ქолხური ხოხობის, არგონავტების, მედეას სამშობლო, დიუნური ნამოსახლარებია, გვაქვს પીჭნარიდან ამჭედური ქობულეჩი კოლხური ტყები დი ა ტყები ეს უკვე ბუნებრივია არქეოლოგიურ და ისტორიულ ღირებულებას ბამბობ ანუ ერდროულად როდესაც ჩვენ გვექნება ეს ნომინაცია მაშინ დაიწევენ არქეოლოგები მუშაობას რომ მომზადოს ამაში რომ თუსიედა ერდროულად იქნება კოლხეთი ბუნებრივი კულტურული მემკვიდრეობის უბანი რომელიც 6-7ა სოფლიოში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა იმედია რომ მალე უკვე კონკრეტული სიახლეებით უკვე შესრულებული პროექტით კიდევ ერთხელ გვესტუმრებით. ველოდებით ესე იგი ივლისში UNESCO-ს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის ნომინაციაში კონკრეტულ გადაწყვეტილებას. იზოლდა მაჭუტაზე იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც შუადღე დასრულებულია გამშვიდობებით ხვალამდე. ბედნიერად.